has been by George's side since 2007, supporting its vision to become a regional trade and logistics hub to further economic and social growth. We're working together to advance the key country goals of boosting productivity and accelerating the transition to a low-carbon growth path, with green connectivity rapidly taking shape. We've been working together to develop world-class infrastructure, investing in regional connectivity and sustainable energy, and laying the foundations for a modern and inclusive economy based on strong human capital that will benefit all members of society. ძირითადი და მთავარი უპირატესობა არის ის, რომ ზამთრის პერიოდში, როდესაც ხდება ჯვრის უღელტეხილის ჩაკეტვა, ფაქტობრივად აღარ ჩაიკეტება და მუდმივად იქნება მოძრაობა, ასევე მოხდება გზის მანძილის შემოკლება და ერთისარად დაახლოებით ორჯერ ნაკლებ დროში მოხდება აღნიშნული გვირაბით ამ მონაკვეთის გავლა. ამისის გაყვანას ყველანი ველოდები, ეს ძალიან დამეხმარება. მეზიერ ვიქცევით, რომ ამანაკვეთის გავლას უფრო სწრაფად და უცაფრთხოდ შევძლებ. ძალიან მიჩერებული საათს ვიყავით, აი მოვა წყალი, მთელი ქუჩა გებულობდა წყალს, რომ მოვიდოდა, მოვიდა წყალი. დავიძახე 24 საათიანი წყლის ფუმარაგება ძალიან კარგია, ძალიან გვიჭირდა, რა თქმა უნდა. და მე მგონი წყალი პირველი არის ადამიანისთვის, პირველი მოთხოვნილება არის წყალი. მე მინდა ბევრი მოვარჯიშო, გავხდე პროფესიონალური წალბურთელი, ვითამაშო ერთ-ერთ საუკეთესო მსოფლიოს გუნდებში და მოვიგო ჩემპიონთა ლიგა და მსოფლიო ჩემპიონატი. დანაკარგები მინიმუმზე იქნება დაყვანილი, გაუმჯობესდება მომხმარებლებთან წყლის მიწოდების ადგილები, ფართობების დიდი რაოდენობა ათვისებული იქნება. კოლეჯში ამჟამად ვსწავლობ ხისხატო დამუშავებას. სამომავლოდ ფიქრობ, რომ კეთოთ ამოვიწყო რაღაც სტარტაპი, ან შეიძლება ეს იყოს უბრალოდ მცირე ბიზნესი. სწავლა გრძელდება წელიწად ნახევარი და ჩემი აზრით ეს დრო საკმარისი იქნება, ასე ვთქვათ, ფუნდამენტური საკითხები ვისწავლა სპეციალობის შესახებ. ვანე ობლიგაციებით ელექტრომობილების პროექტი, რომელიც არ მხოლოდ კომპანიისთვის არის მნიშვნელოვანი, ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვისაც და რეგიონისთვისაც, რადგან დეკარბონიზაციას ეხმიანება პირველ რიგში და დეკარბონიზაციის მაჩვენებლების შემცირება ეკომეგობრული ტრანსპორტის ადაპტაციით, ვფიქრობთ, რომ იღწევადია. აზიის განვითარების ბანკი საქართველოსთან 17 წლიანი წარმატებული თანამშრომლობა აკავშირებს, რომლის პორტფელი საქართველოში 4 მილიარდ დოლარს აღემატება და მოიცავს ძალიან ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებას. ბანკი ასევე მნიშვნელოვნად მხარს უჭერს კერძო სექტორს საქართველოში, რაც არის საქართველოს ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალა. As ADB, we have witnessed Georgia's impressive development journey from a lower middle income country to an aspiring member of the European Union. This experience reminds us that positive change is possible with a continuous commitment to reforms and a shared vision for a better tomorrow.